Pirlie septembrie-dan saavanqopoebis natsilma kirurgiul da reanimatsiul ganqopilebebshi shesazlo patsientebi vegar miigon. Mizezi akhali regulatsia, romelits randomime tvis cin datsesta da romelits klinikebis saertashorisos standartebtan shesabamisobashi moqvanas gulisxmobs. Klinikebis natsili valdebulebis shesrulebas verasrebs, amito mat aghnishnuli ganqopilebebis druebit dakhurva mouzevt. Kirurgiuli da reanimatsiuli ganqopilebebis funktsionirebisatvis saqiro sanebarto pirobebis shesruleba qvela saavanqopos evaleba. Shesrulebuli samushaos shesakheb ki sabolo დასკვნას რეგულირების სააგენტო დადებს. Კონკრეტულად რა სითხოვს ჯანდაცვის სამინისტრო, რამდენად მოსწრებადია დაწესებული მოთხოვნები და რა პრობლემები შეიძლება შეექმნათ საავადმყოფოებს, ნახეთ თამარ ნადარეიშვილის რეპორტაჟი. Ეს კლინიკა გიდმედია, რომელსაც 5 სართულიან შენობაში 1 სართული უკავია. Საკუთარი რეანიმაციული განყოფილება არ აქვს, თუმცა ხელშეკრულების მიხედვით იმავე შენობაში განთავსებული სხვა კლინიკის რეანიმაციულ განყოფილებას იყენებს. საზიაროა ასევე კომპიუტერული ტომოგრაფიის, რენტგენის, ხელოვნური თირკმლის აპარატი და ეგრეთ წოდებული MRT. რეანიმაციული მომსახურების ახალი სანებართვო პირობების მიხედვით კი კლინიკას ყველა ზემოაღნიშნული დანადგარი, მათ შორის რეანიმაციული განყოფილება, ინდივიდუალური უნდა ჰქონდეს. სანებართვო პირობები დადგენილი ქირურგიული განყოფილებისთვისაც, სადაც სავენტილაციო სისტემის მოწყობის, საწოლების რაოდენობის, კარის ფართობები, მედპერსონალის რაოდენობისა და სხვა მსგავსი არაერთი დეტალია გაწერილი. Მათ უმრავლესობას კლინიკა გიდმედი ვერ აკმაყოფილებს. ეს კი მათი ქირურგიული განყოფილებაა, რომელიც პაციენტებისგან უკვე დაცლილია და დღე-დღეზე რემონტის დასაწყებადაა გამზადებული. 1 სექტემბრამდე, ანუ სამინისტროს მიერ დათქმულ ვადამდე, როცა კლინიკებს ნებართვის მისაღებად ზემოჩამოთვლილი ყველა კრიტერიუმი შესრულებული უნდა ჰქონდეს, ორ კვირაზე ნაკლები რჩება. Გიდმედში კი ეჭვობენ, რომ სარემონტო სამუშაოების გამო ვადებში ვერ ჩაეტევიან. Პროცესის გაჭიანურება კი, როგორც კლინიკაში განმარტავენ, იმან გამოიწვია, რომ ქირურგიული მომსახურების სანებართო პირობები მხოლოდ მიმდინარე წლის მარტში დამტკიცდა, რის გამოც გადასაწყობად საკმარისი დრო არ დარჩათ. Როგორც კლინიკის დირექტორი გივი ჩიქოვანი აცხადებს, ახალი სანებართო პირობების შემოღებამ მათ დიდი ფინანსური ზარალი მიაყენა. ინფრასტრუქტურული სამუშაოების დასრულებამდე კი თანამშრომლები დროებით უმუშევარი დატოვა. Კარებები უნდა გავაგანიეროთ. Ai sa operațiu scarebi, iho, as-oți centimetri, sigane și ehla unde iho, as-oți date, at centimetri, tu s-ar peria, cum agram, am at centimetri, tu din greva cerde, ahali care vei vise pe tace, de va elementar. Ez în greva, ronda itzheba, mere am as mon coiva, kedle vise greva, și eleva iata kishet voda, sagma, dit fasebze adis, dit nahebze adis, rogorčen. Scorovdi takam de da varsebovdi sva klinika sa na problema arshegvikni igive shegvezlo gagvegzelebina da ver vigev ubralot rasaciro a eseti kharjebis წარმოება. Რიგი კლინიკებისგან განსხვავებით, ახალი მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად დადგენილი დედლაინით განსაზღვრულ ვადებში ეტევიან ჟვანიას სახელობის პედიატრიული და პირველი საუნივერსიტეტო კლინიკები. Როგორც აღნიშნული სამედიცინო დაწესებულების წარმომადგენელი აცხადებს, გარკვეული ტიპის სარემონტო სამუშაოების ჩატარება მათთანაც გახდა საჭირო, თუმცა საბოლოო ჯამში რეგულირების სააგენტოდან დადებითი დასკვნის მიღების მოლოდინი აქვთ. ჟვანიას კლინიკაში შემოსულია უკვე ჯანდაცვამისის შესაბამისი კომისია და ამოწევს მდგომარეობას შესაბამისობას. Uahloes ერთ კვირაში გავაკეთებთ განაცხადს პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის სახელით. Ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ იქაც საუბრკოლებლად გავივლით ამ საფეხურებს და მიიღებთ შესაბამის შედეგს. Იყო გარკვეული ცნობები, რომლის გამოც სარემონტო სამუშაოები გახდა საჭირო, შესაბამისი ფინანსური ხარჯების გაღება და გახდა საჭირო. Იყო გარკვეული ცნობები, რომელიც არც თუ ისე დიდ ფინანსურ დანახარჯს მოითხოვდა, მაგრამ ადამიან რესურსის გადამზადებას მოითხოვდა და ასე შემდეგ. ჯანდაცვის ასოციაციაში, რომელიც 125 კლინიკას აერთიანებს, აცხადებენ, რომ მათი წევრი კლინიკების დიდი ნაწილი ამ ეტაპზე რიგი მიზეზების გამო მზად არ არის სრულად ახალ რეგულაციებზე მოსარგებად. Როგორც ასოციაციის თავმჯდომარე მაია მახარაშვილი განმარტავს, მიზეზთა შორისაა როგორც არასაკმარისი დრო, ისე სამინისტროს მხრიდან მოთხოვნების პერიოდული ცვლილება. ასოციაციაში ამბობენ, რომ უწყებას ვადების რამდენიმე თვით გახანგრძლივების თხოვნითაც მიმართეს, თუმცა უშედეგოდ, საბოლოო ჯამში კი, როგორც განმარტავენ, მათსა და სამინისტროს შორის შედეგიანი პარტნიორული თანამშრომლობა ვერ შედგა. Მოწოდების შეფერხება აგვისტოს გამოიგივე მუშახელის ნაკლებობა თქვენთან ხო მარტო თბილისზე ჩვენ არ ვლაპარაკობთ, ეს სტანდარტი ეხება რაიონულ ცენტრებში არსებულ კლინიკებსაც, რაიონში ისედაც ძალიან ჭირს მუშახელი და აი ამ პროცესში ნუ რაღაცა ისეთი შემჭიდროებულ ვადებში ესეთი ცვლილებების გატარება საკმაოდ რთულია. მონდომებული ვართ რომ გავაკეთოთ, უბრალოდ თუ კი ეს ვადა არ არის ადეკვატური იმისთვის რომ ეს მართლა გააკეთდეს, რატომ არ უნდა გადაიწიოს, რა ვიცი, ორი თვით.
სამინისტროს მიერ კლინიკებისთვის შემოღებულ რეგულაციებს მიესალმება ექსპერტთა ნაწილი, თუმცა ჯანდაცვის ასოციაციის პოზიციას იზიარებენ და ამბობენ, რომ აღნიშნული რეფორმა შემჭიდროვებულ ვადებში განსახორციელებელი არ არის და სექტორი მეტ დროს საჭიროებს. ეს ერთი წლის გადასაწყვეტი არ გახლავთ და არც ეყოფა ეს. ჩვენ თუ გვინდა გავითვალისწინოთ გამოცდილება ევროპული, ეს ევროპის ქვეყნებში ერთი წლის განმავლობაში, თუნდაც ორი წლის განმავლობაში არ კეთდება. ამას ჭირდება თანდათანობითი განვითარება, დახვეწა, მიახლოება ევროპულ სტანდარტებთან. Da, cardia ro regulire biste se bicișem obișnuită, magram își are unda gava că totro eșeșot tuiton paciente bis a bazisur uplebe. Clinica bis națiile sade jandat cu asociații spretenzie bizarii ziare bis regulire bis agento sade tătșcă de benrom reanimațiul națiul șim tauro bis dat genile bas sane barto pira bătând a capșire bit gasulit lis decemberi gamoiță rat sau se bit să camarisi droi o clinica bis tuis musam zade blad șe saba misad vade bis gada xedu sau tile blobas ferxe daven. Vela standardi aris șetac pe boli es aris dat genile bas șim capiot gazerele amisus sac mau didi droar se budar mam zade boli pne da imis maro ragat sam Arsert Santimetru Sheliba, Vesel Fikrobro, Arsheliba, Serezul, Adio Sahul. Agvistom de, faptul privat, sul ramodenime, staționar secundă, Maganska de Vashemutan, Lishemut, Sandaka, Shirebit, da, Agvistos, Vashiuke, Muimata, am tempama, da, Chuen, Squicev, Supe, am presierat, Nicola, am Ganska de Vista, Olgiu, Regim, Shi, Ramodenime, Ateul, Klinikis, Shemut, Meba. Chirurgiul de reanimație, Limam Sahul, Bisane, Bartop, Irobe, Bisesruleba, Araris, Erta, Derti, Regulația, Robis, Dagma, Opelebat, Klinikeps, Mauzet. Tau jandatsvis programashi chartul klinikebs 2025 წლის 1 იანვრიდან საერთაშორისო აკრედიტაციის გავლის ვალდებულებაც ექნებათ. Წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი აღნიშნულ პროგრამას გამოეთიშებიან.